ჩვენ გვჯერა, რომ განვითარებული რეგიონები განვითარებულ ქვეყანას ქმნის. მოქალაქეებისთვის უწყვეტი განათლების მიღებისა და დასაქმებისთვის თანაბარი შესაძლებლობების შექმნა კი ქვეყნის რეგიონული განვითარების საწინდარია. საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ფინანსური მხარდაჭერით საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმა, ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირსა და საქართველოს სამოქალაქო განვითარების ასოციაციასთან ერთად სამწლიანი პროექტი „უნარების გაძლიერება და დასაქმების ინოვაციური შესაძლებლობები საქართველოს რეგიონული განვითარებისთვის“ განვახორციელეთ. პროექტი მიზნად ისახავდა გურიაში, კახეთსა და ქვემო ქართლში ადამიანური რესურსების განვითარებას რეგიონების სოციალურ-ეკონომიკური გაძლიერებისთვის. სამიზნე რეგიონებში ჩატარებული დასაქმების ბაზრის კვლევით ადგილობრივი მოსახლეობის კონკრეტული საჭიროებები გამოვკვეთეთ და მათ ინტერესებზე მორგებული სერვისები შევთავაზეთ. სამი რეგიონის ექვს ქალაქში გავხსენით სწავლებისა და დასაქმების ხელშეწყობის ცენტრი. ცენტრების ბაზაზე გადავამზადეთ კარიერული სერვისების მართვის კონსულტანტების გუნდი. შევიმუშავეთ მიზნობრივი სასწავლო პროგრამები, ტრენინგები და სემინარები. შევქმნით სექტორთაშორისი პარტნიორთა ქსელი და რესურსები. დავნერგეთ ინოვაციური და ინკლუზიური დასაქმების შესაძლებლობები. ცენტრების მხარდაჭერით დავასაქმეთ 300-მდე ადგილობრივი მაცხოვრებელი და 1500-ზე მეტ სამუშაოს მაძიებელს გავუწიეთ მისთვის საჯარო კომპლექსური მომსახურება. დავაფინანსეთ შრომითი ინტეგრაციის მიზნის მქონე 6 სოციალური საწარმო, რომელიც ბიზნეს მიდგომებით თემში არსებულ სხვადასხვა საზოგადოებრივ გამოწვევას პასუხობს და ნაკლებად კონკურენტუნარიანი ადამიანების დასაქმებით შრომის ბაზარზე მათ ინტეგრაციაზე ზრუნავს. სექტორთაშორისი თანამშრომლობის სტიმულირებისთვის მხარდაჭერილი ორი ბიზნეს პროექტით კი ხელი შევუწყოთ როგორც მოწყვლადი ჯგუფების უცხოენებში გადამზადებას, ასევე IT სპეციალისტების მომზადებასა და დასაქმებას. შედეგად სამიზნე რეგიონებში 35 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. 28+6 სკოლაში ავამოქმედეთ იდეებისა და მეწარმეობის ლაბორატორია, რომელიც 700-ზე მეტ მოზარდს აერთიანებს. არაფორმალური განათლების სასკოლო კლუბებს 56 ფასილიტატორი ხელმძღვანელობს, რომელთა მუშაობაც ხელს უწყობს მოსწავლეებში საკუთარი ინტერესებისა და შესაძლებლობების განსაზღვრას. სამეწარმეო განათლებისა და კარიერის მართვის სასკოლო პროცესში დანერგვის ხელშესაწყობად ორი სახელმძღვანელო შევქმნით და 620-ზე მეტი მასწავლებელი გადავამზადეთ. იდეებისა და მეწარმეობის ლაბორატორიებში გამოვავლინეთ 150-ზე მეტი დამოუკიდებელი ინიციატივა და დავაფინანსეთ 23 მცირე საგრანტო პროექტი. 5 პროფესიულ სასწავლებელთან ვითანამშრომლეთ მათი ორგანიზაციული გაძლიერების მიზნით. შევიმუშავეთ შრომის ბაზრის კვლევის მიზნობრივი ინსტრუმენტები, რაც პროფესიულ სასწავლებლებს მათ რეგიონებსა და მუნიციპალიტეტებში არსებული საჭიროებების დამოუკიდებლად შეფასებისა და ახალი პროგრამების დანერგვის შესაძლებლობას აძლევს. პროექტის უნარების გაძლიერება და დასაქმების ინოვაციური შესაძლებლობები საქართველოს რეგიონული განვითარებისთვის განხორციელების შედეგად გურიაში, კახეთსა და ქვემო ქართლში 300-ზე მეტი ადამიანი დასაქმდა. საკუთარი ბიზნესის წამოწყება 55 ადგილობრივმა მაცხოვრებელმა შეძლო. პროექტის სერვისებით კი 3000-მდე ადამიანმა ისარგებლა.